მოდინ ძალიან კარგი მაქვს, უნდა რამოდენიმე წელი ამ პროექტს ამზადებთ. ყველა შეკითხვაზე პასუხი გვაქვს. პრემიერაზე მოახერხეთ მათ დარწმუნებას. გამარჯოს. მოგესალმებით, სამეგრელო. მოგესალმებით. მე ვარ გურამ აბულაძე. პროფესიით ციფრული მარკეტინგის სპეციალისტი. ჩვენი პარტნიორი და ჩვენი კომპანიის რეჟისორი დევიდ ჯიბლაძე, 50%-ი სარეკლამო კამპანიის ავტორი და რეჟისორი. წარმოგიდგენთ კომპანიას ჯიგარი, რომლის CEO-ც მე ვარ, დევიდი არის კრეატიული დირექტორი. ჩვენ დევიდი ვიამბობთ. მოდი დავიწყოთ პირდაპირ პრობლემით. დღეს საქართველოში მასშტაბური კომუნიკაცია ჯდება ზედმეტად ძვირი. რეკლამის მოფიქრება, გადაღება და განთავსება იწყება რამოდენიმე 10000 ლარით და ადის ბევრად ზემოთ. რომელიც ნიშნავს, რომ ქართული კომპანიების სადღაც 2%-ს აქვს შესაბამისი ბიუჯეტი, რომ განთავსოს მასშტაბური კომუნიკაცია, ანუ გადაიღოს რეკლამა და გაუშვას ტელევიზიაში. და თლიანი ქართული სარეკლამო ინდუსტრია ცხოვრობს ამ 2%-ით. დანარჩენ 98% ქართული კომპანიები, მცირე და საშუალო ზომის ქართული კომპანიებს უბრალოდ გამოკეტილი არიან. მაგათ მაგითვის მასშტაბური კომუნიკაცია უბრალოდ ხელმიუწვდომელია. და ზუსტად აი ეს სამწუხარო ფაქტი გვინდა შევსვალოთ ჩვენ. წარმოგიდგენთ ინტერაქტიული მობილური აპლიკაცია და ახალი მარკეტინგული პლატფორმა ჯიგარი. გუთენთ არ ხალხო. მე ვარ ნანო და ეს არის შენი საყვარელი შოუ ჯიგარი, სადაც ცოდნას მოაქვს რა? ფული, ფული, ვარი, ვარი. დღევანდელი პრიზია 1000 ლარი. და ფინი ჯიგრა დღევანდელი პრიზი შარქ თენქმა. თამაშის წესები მარტივია. 10 შეკითხვა, 4 სავარაუდო პასუხი და 10 წამი იმისთვის, რომ სწორი პასუხი არჩიო. არც კი იფიქრო და გუგლა. ამჟამად თამაში შემოსულია 51000 ადამიანი. თუ მე ხოლმე უფასო ფული ყარებია. What? მოდი დავიწყოთ ჯიგარი. კითხვა ნომერი 1. როგორ ითარგმნება ფრაზა Shark Tank? ფული მოიტა, ზვიგენის ტანკი, ზვიგენის ავზი თუ არ ითარგმნება? აი ფილმებს რუსულად რო უყურებდე, გეცოდინებოდა რომ სწორი პასუხი არის ზვიგენის ავზი. ფული მოიტა ერთია 115-მა ადამიანმა. შემდეგი შეკითხვა. რა პროცენტი იყო ყველაზე ცოტა, რაც შარკებს ოდესმე შესთავაზეს? 10%, 5%, 3% თუ 1%? დაუჯერებელია, მაგრამ სწორი პასუხია 1%. ჰე. შეკითხვა ნომერი 9. სოფლიოში სტარტაპების რამდენი პროცენტი არის წარმატებული? ბევრს აქვს კარგი იდეა, მაგრამ სამწუხაროდ უმეტესი ვერ ახერხებს ამ იდეის სწორედ განხორციელებას. ანუ სწორი პასუხია 10%. ნომერი 5. რომელი კინოსტუდიის საკუთრებაა Shark Tank საქართველო? კინოსტუდია, რომელიც ფლობს Shark Tanks, არის Sony Pictures. ძალიან ბევრი გაიწირა ამ შეკითხვაზე. ყურადღებით უყურეთ შემდეგ ვიდეოს. პირველი არხი, Sony Pictures-ი და სტენლი წარმოგიდგენთ. ხუთი რეალური ინვესტორი ახალი იდეების და ბიზნესის ძიებაში. Shark Tank საქართველო. რაფერი იყო მარცხენა სავარძელი ვიდეოს ინტროში? ყვითელი, წვანე, ლურჯი თუ თეთრი? თუ მართლა დაკვირვებით უყურებდი ვიდეოს, შეამჩნევდი რომ სულ მარცხენა სავარძელი იყო ყვითელი. ვა, დავრჩით 1248 მოთამაშე. ბოლო შეკითხვა. წავიდა. რა იყო შოუს სახელი, სანამ Shark Tank-ი დაერქვა? საუკეთესო იდეა, ფული ვის უნდა, ფულის ვეფხვები თუ ბიზნეს ლომები? Shark Tank-ი დაიწყო იაპონიაში, სადაც მას ერქვა ფულის ვეფხვები. 96 გამარჯვებული. გილოცავთ. თითოეულ თქვენგანს მიაქვს 10 ლარი და 51 თეთრი. იე!
ვინც არ გამარჯვეთ, არ აუშავს. ხოლმე გექნება შანსი. ამჯერად კი, adios amigos. Bravo. ძალიან საინტერესოა. ლობა. ეს იგი, რაც თავარია, რომ მომხარებლისთვის ჯიგარი არის სრულიად უფასო. ეს იგი, ეს არაფერი კასინო, არაფთავს გავსი არ არის, არაფერში არ იხდი ფულს, უბრალოდ თამაშობ იმისთვის, რომ აღიქვა რეკლამა. და მოვერა სპონსორისთვის არის უპროცენტო თიაფი. თითო შოუ ჯდება 1000 ლარი და პლუს საპრიზო ფული, რომელსაც თვითონ სპონსორი ირჩევს. რაც უფრო მეტი თანხა, თქმა უნდა უკეთესი. საპრიზო ფულის ფონდი იწყება 500 ლარით. ეს იგი, სულ რაღაც 1500 არად ნებისმიერ ზომის კომპანიას აქვს იმის უნარი, რომ განთავსოს მასშტაბური რეკლამა. 1500 ლარად არც ეს აგენტო არც მიგიღებს შეხვედრაზე. და ყველა here's the best part. 24 საათი სანამ გამოქვეყნდება, სანამ დაიწყება შოუ, გამოქვეყნდება შოუ სპონსორი. და მისი ვებსაიტი, მისი სოციალური მისი სოციალური საიტები გამოქვეყნდება? კი, ჩვენ საიტზე აპლიკაციაშივე თვითონ მასი სოციალური ქსელები და ეს იგი მომხარებელს აქვს იმის უნარი, რომ მივიდეს და შეისწავლოს მაგის კომპანიაზე რაც შეიძლება მეტი ფაქტები და იმახსოვროს რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია იმისთვის, რომ გაიზარდოს მოგების შანსი. ჩვენ ახლა ვითხოვთ, უბრალოდ გვჭირდება ინვესტირება, რომ ვიყიდოთ სერვერები, რაც ყველაზე ზვირი ღირს იმისთვის, რომ ჩვენ გავუკლავდეთ რამოდენია 10000 ადამიანს ლაივში, სადაც ყოველი წამი მნიშვნელოვანია, რომ აირჩიოს სწორი პასუხი, მაგის გვჭირდება საკმაოდ ზვირი network სერვერები. ასევე გვჭირდება ტექნიკა, გადასაღები ტექნიკა, რომელსაც დავდგათ სტუდიოში და გამართავთ ჩვენ ლაივ შოუებს და რაღაც საწესი მარკეტინგის ბიუჯეტი. ეს არის ხაზე, რა თანხაზეა საუბარი? რას თავაზობთ არის კომპანიის 20% და 150000 ლარს. დაბა დაგვარწმუნეთ, დიდი ავტორია, რატო ნახავს X კომპანიის რეკლამას, იწყება ხვალ 12 საათზე შოუ. პირველ რიგში, იმიტომ რომ ვიძლევით უფასო ფულს. სრულიად გართობაში 10-15 წუთიან გართობაში ნებისმიერ ადამიანს აქვს უნარი, რომ მოიგოს უფასო ფული. არა ერთხელ და ორჯერ, არამედ ბევრჯერ. და კომპანია, ჩვენ ფიქრობთ, რომ საერთოდ ცვლით დამოკიდებულს კომპანიას და მომხმარებელს შორის. სადაც უკვე არ მაძალებს კომპანია, რომ მაყურებინოს ის ვიდეო, რაღაც რეკლამა, რომელსაც მე ვერ გამოვთიშავ და ვერ დავსკიდავ და უნდა უყურო სხვა გზა, არა, პირიქით მე მინდება, რომ რეკლამა უყურო და მაგ რეკლამის ყურებაში კომპანია მე მაჯილდოვებს ფინანსებს. ბატონო, ჩვენ სახელები მოდიში? დავით და გურამ. საინტერესო იდეა ნამდვილად და თქვენ როგორ, თქვენი მარკეტინგის ხაზი რა იქნება, სანამ გაგიცნობთ ხალხი და სანამ სათამაშო თქვენ იმაზე შემოვა, რა ღონისძიებებს გეგმავთ მაგ მიმართულებით? გვინდა ეგეთი რაღაც ვიდეო გავაკეთოთ, სადაც ჩვენი წამყვანი 10000 ლარს 5 ლარიანებში ქუჩაში გაივლის და ძალიან ბევრს დაყრის ხალხს და ესე აჩფული ვის უმაფსობლი ვის უნდა და ის რო არის მაინ სპეციალური და ესე ივლის და ეს 5 ლარიანებში რა აფერი ჭირდება მაგის რა რაოდენ რომ და 10000 ლარი და 5000 ლარი და ვიმყოფინოთ წაუნა ესე ჩეფუს რო მოხდეთ თქვენ გადაყრი. Вот мамавали წის იანვარში პირობითად ყავა. ხო შეიძლება უფრო ადრე და ღმერთ დაკნას. დაიწყე ეს ბიზნესი. აი 20-23-ში რამდენი იქნება? რა თანხის გენერაციას გააკეთებ შემოსავალს, თუ იცი? ხარჯი და იქნება, რა მოგება დაგრჩება? ვინმე არის ვიც ფინანსურ მოდელზე მუშაობდა თქვენში? აი ვინ არის? მე მუშაობ ძირითადად, იმიტომ რომ სიონე ვარ. ჩვენ რამდენი გათვლით თვეშველდებით 60000 რამდენი მოგებას, იმიტომ რომ 1000-ს ვაფასებთ, თუმცა ბევრი ოფშენი გვაქვს, გვინდა რომ 60 кейსი იქნება 60. ხო, ესე გვინდა რომ ნუ დღეში დაახლოებით 3-4000 ლარზე ავიდეთ, იმიტომ რომ ბევრი ოფშენი გვაქვს. მაისურის ჩაცმა 1000 ლარზე ვიდან ყურებადობა ამ მილიონებზე და არა 20000-ზე და 100000-ზე რა. ყველა ითამაშებს. აქ ერთი კითხვა მაქვს ხოლმე გამიზნებას როგორ ახდენთ მომხმარებლებზე, ანუ რა ინსტრუმენტს თავაზობთ? მაგალითად, არ ვიცი, მოვიდა არქი ან ბილსი და გეუბნებათ, რომ მინდა ეს, ოღონდ მინდა, რომ რა თქმა უნდა ჩემმა პოტენციურმა კლიენტებმა ითამაშონ. ამისთვის თუ გაქვთ უკვე მოფიქრებული რამე გადაწყვეტილება და შემდეგ როცა ათამაშებს,
როგორ ინსტრუმენტს თავაზობთ იმისთვის, რომ შემდეგ ბილსიმ და არქიმ გაარკვიონ, რამდენი ადამიანი მიუყვანა თქვენმა რეკლამამ? ეს რაღაცაში წვიდა, მე უბრალოდ რა. ჩვენი მთავარი შედეგია ის, რომ გამოცხადებიდან 1 საათში საერთოდ გაეჭდებათ. იმდენი ადამიანი გადავა და დაიწყებს შესწავლას მათ კომპანიის, იმიტომ ხვალ ანფობაცი თხახო ფული უნდა მოიგოს. ესაა ჩვენაც მთავარი საზომი, რა, იმიტომ მომენტალურად ყველა გადავა, მომენტალურად, იმიტომ რომ ეხა სადაც ვიძახეთ რაღაცას ვაკეთებთ, გაერთობი და რაღაცა 20-ს მოიგებ, ან შეიძლება 50-ს მოიგო, ხო? ყველა გიზრდება, ყველა საიდან ჩამოწვით და როდეს იწყებთ, ანუ გასწოდებთ. კი. სერვერები რა დგინდათ ასეთი ინვესტიციის გაქცევა კლაუდზე რატო არ შეიძლება? სერვერი ხო, სერვერი გვწირდება დაახლოებით 30-40000 დოლარი რა. აა იმიტომ რომ რო გავუკლავდე ბევრ 1000 ადამიანს ლაივში რა, real time-ში რასაც ქვია. და 50000 ტრაფიკს გაუძლევს ის სერვერი თქვენასაც. 50000-მდე გაუძლევს. აი რა თანხას რაღაცას თემას ახო. და ჩი შეიძლება შეთავაზება რა არის, ანუ ანუ შეიძლება მე არ მაქვს შეთავაზება, იმიტომ რომ ჩემი ღრმარწმენი ადამიან რო ვიყოთ ბაზარზე ინტერესებს? აა არა, იმიტომ რომ აი გაზომვადობასთან მიმართებაში ძალიან ტარგეტიზე და ანკიფები მაქვს და საერთოდ მე ესეთი ფილოსოფია მაქვს, რომ რაღაცნაირად ეხა პასიური ინვესტორი არა ვარ და არ კონტროლი უნდა კონდეს ბიზნესში, რომ შევდივართ, ან მინიმუმ 50% იმისათვის, რომ ჩვენი სიტყვა კონდეს სათქმელი. და აქ არ არის, რომ მაინდამაინც 50%-ის ფინანსური შედეგი როცა დადგება, გავინაცილოთ რა. ეს თემის მეორე მხარეა, მაგრამ ჩემი გამოცდილებით ამაზე ნაკლებ პროცენტში მე არა ვარ კომფორტულად, როცა ინვესტიციას ვაკეთებ და ეხა მე თქვენ ადგილზე ტაიმაუტს ავიღებდი. გავბრძანდით მეგობარსაც დაურეკეთ, თუ დაგვიბრუნდები ამ პოზიციით, ჩვენს გავისაუბრეთ ერთმანეთს. კაი, ორი წუთი გავაკეთე. კი ბატონო. ესეთ ტექნოლოგიებში აღარ ჭირდება ხა აპლიკაცია. ო, სათხარ. სპიკერზე ხარ და კამერა იწევს, რო იცოდი. ბიზნესები ნელ-ნელა ვიწროვდება რა, არის რაღაცა კატეგორია, ვინც მაგას თამაშობს და შესაბამისად არ არის მწყიდოლუნარიანი, ამიტომ რაღაცა პროდუქცია ჩაიქნა. სოსოსის არის იდეალური, იმიტომ რომ რადგან მოვედით ყველაფერს ცდების მეფასად დავთმოთ, კარგი, 59% 150 ლარისთვის ნიშნავს, რომ ვართ 300000 ლარიანი კომპანია. ქუჩაში ბუტკარო დგას, ეგ არის უფრო ძვირი. ამათი თემა რა არის, ხა მე გამიკეთებია Facebook-ზე, გათამაშებს უფასოდ რო აკეთებ, ან ამბობ ტელეფონი ან თუნდაც 100 ლარი, ა რაღაც ისეთი engagement-ი აქვს. მე არ ვთქმები დიდათ, მაგრამ დემოკრატია არის და 2-ზე ხარ, თუ პროფესი გავაკეთეთ ესე და 59 200000. ეთქვითო ხარ. მე მოკლედ ჩვენ ძალიან ბევრი ვიშოვეთ. ბევრი ტესტეთ და 50% მაინც არ გვეთრება. თუმცა ზადვა დაგეთოთ 59% და 200000 სანაცვლოდ. ფული ძაო მარკეტინგში და ჩვენ გარანტირებულად ავაგუგუნებთ თელ ქვეყანას რა. 200000 რამდენი პროცენტია? 59. 59. ა თქვენი ამ შემოთავაზებიდან გამომდინარე მე დავრჩებოდი როგორც დამკვეთი და აუცილებლად აკავშირებთ ჩვენი მარკეტინგის გუნდს და ითანამშრომლებთ თქვენთან, როგორც კი თქვენ დაძრავთ ამ პროცესს, მე ჩემ პოზიციას დაგფიქსირებ და ძალიან საინტერესო იდეა და წარმატებას გისურვებთ. ანუ ხა თქვენ ერთი სიტყვა ახსენეთ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრი შრომა ჩადე და არ შეგიძლიათ ეს პროცენტი გადათმო და მე ეხა სულ მილიონი ვიშოვით ვეში, არ მეტად. მე ამას თანაზე არ ვიყო, მაგრამ თქვენ გვერდში დავდგები, ერთი ბრენდიც, მეორეც, მესამეც და არა მარტო ჩემი ჯგუფი დაგეხმარებით ყველანაირად და. და ჩემ პოზიციასა. ანუ კარგი თემა გაქვს, ნაშრომი ხარ და წარმატებას გისურვებთ. ისე გიყვართ თქვენი საქმე და იმხელა და სახელის მომწონს. სახელის მომწონს. მადლობა. აი ხარ, დიდი მადლობა პირიქით თქვენ და წარმატებებს. კარგი თავის ნახავდეს. ტელეფონი გეტყვიან და ჩამიგდე. კი, კონტაქტები აუცილებლად. ინვესტირება ვერ მოიპოვებს, რომ
მეტი გვახსოვს რაღაცნაირად, მეც ინვესტორს მოგვაძიებებს ამ